მთავრობის სტრუქტურული რეორგანიზაცია, საკომიტეტო მოსმენები. პროტესტის შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ზაზა სარალიძის მოთხოვნა. შეიცვალოს მთავარი პროკურორის არჩევის წესი არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართვა ხელისუფლებას. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე. ახალ ამბებს მე ლიზა ციკლაური გაგაცნობთ. ხმაური 4 კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე დეპუტატები მთავრობის სტრუქტურულ ცვლილებებს განიხილავენ. უმრავლესობა ხარჯების დაზოგვასა და სერვისების სწრაფ და ეფექტურ მიწოდებაზე მიუთითებს, თუმცა განსხვავებული პოზიციები აქვთ ოპოზიციაში. უმცირესობაში სტრუქტურული ცვლილებების მხარდაჭერას არ აპირებენ. სალომე ქოქიაშვილს ჩავთავთ ახლა ღია ეთერში. სალომე, რა განცხადებები კეთდება და რა ხდება ამ დროისთვის? მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ხანმოკლე გამოდგა სტრუქტურული ცვლილებების წარდგენა და ამ თემაზე დისკუსია 4 კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე, ჩვენ მცირე კამათის მომსწრენი მაინც გავხდით. ეს კამათი მოხდა ცვლილებების განხილვის დროს ოპოზიციის წარმომადგენელ ზურაბ ჭიაბერაშვილსა და განათლების კომიტეტის ხელმძღვანელ ლაკაკი ზოიძეს შორის. თემა იყო საბიუჯეტო ხარჯების შემცირება, როგორც იცით, ოპოზიცია მიიჩნევს, რომ მცირე მთავრობის კონცეფცია, რომელიც წარმოადგინა მთავრობამ, არ პასუხობს რეალურად ამ კონცეფციას მთავარ გამოწვევებს შესაბამისად არ ზოგავს ხარჯებს. ოპოზიციას მიაჩნია, რომ შესაძლებელი იყო უფრო მეტი ხარჯის გამოთავისუფლება იმისათვის, რომ სიღარიბე დაძლეულიყო, რასაც განათლებისა და კომიტეტის თავმჯდომარემ ოპოზიციის წარმომადგენელთა განცხადებებს სიცრუე უწოდა. იქნება საქართველოს განათლების წარმოდგენილი ცვლილებები ვერ უპასუხებს იმ თავარ გამოწვევას ჩვენს ქვეყანაში, რაც არსებობს. ეს არის სიღარიბის ზრდა. სირცხვილია თქვენ რო საუბრობთ სიღარიბეზე, მაშინ როდესაც თქვენი ხელისუფლების პირობებში ხმა არ მოგიღიათ არც ერთხელ. მე სიტყვა სირცხვილი არ მიკადრებია. დიდი ბოდიში მართლა სირცხვილია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ძველი თუ ახლები, როცა სიღარიბეზე ლაპარაკობენ. აგზელებთ ამ ტრადიციას, მითების შექმნის. ეხა ახალი მითი მოიფიქრეთ მცირე მთავრობასთან დაკავშირებით. 2-3 წელს სიღარიბე ამცირდებოდა. თქვენ ეკონომიკური ზრდის პირობებში სიღარიბე გეზდებოდათ, იმიტომ რომ ეს იყო ის პოლიტიკა, რომელსაც აწარმოებდით ერთი. მეორე, სიღარიბე 2012 წელს 13 წლის მერე შემცირებულია და რიცხვები გავნებით 2007-9 წლამდე სიღარიბე იზრდებოდა. რიცხვები 2003-დან 32%-ამდე აიყვანეთ სიღარიბე ერთი წამი. შეადარეთ 2003-12 ერთი წამი, ჩემზე 2013-12 შეადარეთ. კიდევ ერთხელ გეუბნებით 10 წლიდან დაიწყო. რიცხვები თქვით? 10 წლიდან დაიწყო. ბატონო, რიცხვები თქვით 2013-12 იყო სიღარიბე, გეუბნებით და 21-მდე ჩამოვიდა. ჩვენ დროს პრინციპში ცნობილია უმრავლესობის პოზიცია, უმრავლესობის წარმომადგენლები მხარს უჭერენ მთავრობის მიერ შემოთავაზებულ სტრუქტურულ ცვლილებებს. ისინი ამბობენ, რომ ეს ცვლილებები პასუხობს როგორც მცირე მთავრობის კონცეფციას, ისე უზრუნველყოფს ხარჯების დაზოგვას, რაც მისცემს მთავრობას საშუალებას გამოათავისუფლოს რამოდენიმე ათობით მილიონი ლარი, რომელიც შემდგომში იქნება მიმართული სოციალური პროექტების დასაფინანსებლად. რაც შეეხება ოპოზიციის წარმომადგენლებს, ისინი საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები უარს ამბობენ ამ ცვლილებების მხარდაჭერაზე, გამომდინარე იქიდან, რომ მათი აზრით მთავარ კონცეფციას მცირე მთავრობის ხარჯების დაზოგვის ნაწილში არ პასუხობს შემოთავაზებული ცვლილებები და ხარჯები პროცენტული მაჩვენებელი იცვლება და მცირდება მხოლოდ გაზრდილ მუშაკოსთან მიმართებაში. გარდა ამისა, ისინი ფიქრობენ, რომ ძირითადად სტრუქტურული ცვლილებები არ არის რაჩქარავად გაკეთებული და ასე ვთქვათ, არ არის გაერთიანებული ერთიანი ხედვის მიხედვით. განვიხილოთ 116 კანონი, რომლის მთავარი მიზანი არის მინისტრთა კაბინეტიდან 2 ან შესაძლოა 3 მინისტრის მოხსნა. მთელი ეს ალიაკვოტი ატეხილი ყოფილა იმის გამო, რომ უმტკივნეულოდ გაეთავისუფლებინათ ვიღაცეები. მცირე მთავრობის შემოთავაზებული იდეა აღმოჩნდა ტყუილი. ოპოზიცია როგორც ყოველთვის ეძებს ნეგატიურს და ცდილობს, რომ მაქსიმალურად ცუდად წარმოაჩინოს ნებისმიერი სასიკეთო ცვლილება, თუმცა ბუნებრივია ეს საზოგადოების შესაფასებელი არის. ფაქტი არის ის, რომ ჩვენ ვცვლით კონკრეტულ საკითხებს და ეს ცვლილებები იქნება სწორედ პირველი საბიუჯეტო ხარჯების შემცირებისკენ და მეორე იქნება ასევე სიკეთისკენ, ანუ სოციალური მიმართულების გაძლიერებისკენ.
როგორც უკვე მოისმენთ, მმართველი გუნდის წარმომადგენლები მხარს უჭერენ მთავრობის მიერ შემოთავაზებულ სტრუქტურულ ცვლილებებს, თუმცა თავად მმართველ გუნდშიც არის განსხვავებული პოზიციები და მოსაზრებები, მაგალითად ცნობილია ის, რომ დეპუტატი დავით ჭიჭინარაძე უკვე რამოდენიმე დღე არის ძალიან აქტიურად საუბრობს იმაზე, რომ შესაძლოა არის დღის წესრიგში დადგეს ვადამდელი არჩევნების საკითხი იმისათვის, რომ შეიცვალოს პარლამენტი და მთავრობის შემადგენლობა იმ შემთხვევაში, თუ ამ შემადგენლობებს არ ეყოლება, არ ექნება ხალხის მხარდაჭერა. ჩვენ მხარდაჭერის თაობაზეც ვკითხეთ დღეს დავით ჭიჭინაძეს, ის ამბობს, რომ სტრუქტურულ ცვლილებებს დაუჭერს მხარს, თუმცა მთავრობას განახლებულ გუნდთან დაკავშირებით ჩამოყალიბებული პოზიცია არ აქვს და გადაწყვეტილებას ის მიიღებს მხოლოდ ამ სამთავრობო გუნდის წარდგენის და შემდგომ მინისტრობის კანდიდატების პარლამენტში მოსმენის შემდგომ. თუ ვერ მოვახერხებთ საზოგადოების დობის მოპოვებას, მე მთავრობას გულისხმობ, მაშინ შესაბამისად ორი ავტორიტეტო ორგანო, როგორც არის პარლამენტი და მთავრობა, ამ ქვეყანას ვეღარ გაუძღვება და შესაბამისად საჭიროა ყოველთვის ესეთ დროს კრიზისი რო განიმუხტოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ხა ამ ნაწილში, რა თქმა უნდა, რეფორმისას ხარს უჭერ, მაგრამ როდესაც იქნება წარმოდგენილი უკვე კონკრეტულად მინისტრების კანდიდატურები, იქ შესაბამისად საბოლოო გადაწყვეტილებას საპარლამენტო არჩევნების პროგნოზირებაზე საერთოდ ზედმეტია საუბარი, ვერც დავეთანხმები და არ გონია რომ ეს იყოს საერთოდ სერიოზული განსახილველი თემა, ისე რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ახლა იმ ძალიან კარგი, სწორი, პრაგმატული გზით სიარული, რომელიც ახალი სტრუქტურული ცვლილებების განხორციელების ხარჯზე დაანონსებული, ჩვენ ხარს დაუჭერთ ახალ შემადგენლობას. გაერთიანებულმა ოთხმა კომიტეტმა მხარი დაუჭირა წარმოქმნილ სტრუქტურულ ცვლილებებს, მანამდე კი ამ სტრუქტურულ ცვლილებებს ვახმით მხარი დაუჭირა განათლებისა და კულტურის კომიტეტმა. ამ კომიტეტზე ძირითადად კამათი მოხდა და მსჯელობა გაიმართა თავად სამინისტროს დასახელების თემაზე. ბოლოს იყო შეთანხმება ასეთი, რომ ჩამოყალიბდეს ამ სამინისტროს დასახელება როგორც განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო. რაც შეეხება კენჭისყრის შედეგებს, როგორც გითხარით, განათლებისა და კულტურის კომიტეტზე 8 დეპუტატმა მისცა ხმა ამ ცვლილებების სასარგებლოდ, თუმცა საინტერესო აღმოჩნდა ის ფაქტი, რომ თავად კომიტეტის თავმჯდომარემ მარიამ ჯეშმა თავი შეიკავა. მადლობა სალომე ქოქიაშვილი იყო და როგორც მან რამდენიმე წუთის წინ განაცხადა, ხმაური იყო ასევე კულტურის და განათლების კომიტეტის ხმაზე. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ზაზა პაპუაშვილი კულტურის მინისტრის მოადგილეს გიორგი ბაქრაძეს დაუპირისპირდა, კამათი რუსთაველის თეატრში მომხდარ ფაქტს მოყვა. ზაზა პაპუაშვილი რუსთაველის თეატრის ყოფილი ხელმძღვანელის თანამდებობიდან წასვლას გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ მის მიმართ კრიმინალური ფაქტი მოხდა და მასზე რეაგირება კულტურის სამინისტროს უნდა მოეხდინა. დეპუტატი აცხადებს, რომ სოციალურ ქსელში იასაშვილმა დაწერა, რომ მას რუსთაველის თეატრის კომერციული დირექტორი გია თევზაძე ცარიელ ბლანკზე ხელის მოწერას აიძულებდა. თავის მხრივ გიორგი ბაქრაძე აღნიშნავს, რომ პაპუაშვილთან საკითხზე არაერთხელ უსაუბრია, ფაქტზე შიდა მოკვლევა ჩატარდა, აუდიტის დასკვნაც არსებობს და სისხლის სამართლის ფაქტს თუ ექნებოდა ადგილი, საქმე შესაბამის უწყებაში გადაიგზავნებოდა. რასაც უნდა ტექსტს ბეჭდავენ, დაინტერესდით ამით, სანამ ძალიან დავინტერესდით. თქვენ მითხარით, რომ ეს არის კრიმინალი, ეს კრიმინალი დაადგინეთ რა არის და რასთან იყო დაკავშირებული. დეპუტატი გელაპარაკებით, რომ ადამიანი, რომელიც აწერინებდა ხელს და მე რასაც უნდა იმას აკეთებინებდა, მე ვინ უნდა დაინტერესდეს, მე თუ თქვენ? ეთყობა ვერ დამინახეთ კარგად და გეუბნები დაინტერესდით მეთქი. კრიმინალია გაქანებული. ეს ქცევა. საკითხი ეხება რუსთაველის თეატრში არსებულ ფაქტს, შიდა მოკვლევა განხორციელდა ამ საკითხთან დაკავშირებით, არსებობს აუდიტის დასკვნა. პარლამენტის შესაბამის კომიტეტთან ჩვენ აქტიური ურთიერთობა გვაქვს. აი სწორედ ასეთი ურთიერთობის ფარგლებში იქნა განხილული საკითხი, შიდა აუდიტის დეპარტამენტის მიერ იქნა მოკლეული ეს ყველა საკითხი და რაიმე სიხლის სამართლებრივი დანაშაულის გამოკვეთის შემთხვევაში იქნებოდა გადაგზავნილი შესაბამის ორგანოებში. ზაზა სარალიძე შინაგან საქმეთა სამინისტროსთან რჩება. მას ცოტა ხნის წინ გენერალური ინსპექციის ხელმძღვანელი შეხვდა და საქმის დეტალები გააცნო. სარალიძის ინფორმაციით შესაძლოა აუდიენცია გაიმართოს დღეს გიორგი გახარიასთანაც. პროტესტის ნიშნად მან უწყების ტერიტორიაზე ღამე გაათენა. მისი განცხადებით ის აქციებს აღარ გეგმავს, რადგან არ სურს საქმის პოლიტიზირება მოხდეს. სარალიძე მიხეილ კალანდიას პასუხისგებაში მიცემას ითხოვს. ვისაუბრეთ იმ დეტალებთან დაკავშირებით, იმ მტკიცებულებებთან დაკავშირებით, ამ მტკიცებულებების არსებობს საქმეში უკვე პროკურატურის და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოძიებულ საქმეში, რომელიც მტკიცებულებებსაც გადავხედავთ ახლა ოფიციალურად და მიიღებენ გადაწყვეტილებას, არის თუ არა მიხეილ კალანდიას დასაკავებელი.
პარლამენტში დროებითი საგამოძიებო კომისია მუშაობას 3 საათზე განაახლებს. ხდომაზე საქმის გამომძიებელ ირაკლი ფიფიას, დეტექტივების სამმართველოს უფროს იოსებ სიგუასა და თბილისის პოლიციის დეპარტამენტის უფროს შალვა ბედოიძეს მოусმენენ. მათი გამოკითხვა გუშინ ვერ დასრულდა. შეგახსენებთ, ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის შემსწავლელმა საგამოძიებო ჯგუფმა შინაგან საქმეთა სამინისტროსა და მთავარი პროკურატურის მიმართ რეკომენდაციები მიიღო. კერძოდ, კომისია საგამოძიებო უწყებებს მოუწოდებს მოზარდებს შორის მომხდარი კონფლიქტის დროს გმ-ს დაჭრის ფაქტზე გამოძიება, ხოლო დავით სარალიძის ჯგუფურად განზრახველობის თანამონაწილეობის ფაქტზე მკ-ს მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყოს. არსებული სამართლოებში გამოძიებას კოლეგებს გარკვეულ კითხვებზე პასუხები გაცეს, გარკვეულ კითხვებზე მათ პასუხებებით გასაცემი და კითხვის ნიშნები კვლავ რჩება. თქვენ გახსოვთ, რომ თავიდან იყო მთავარი კითხვები, ეს შეეხებოდა ფარდულის დანგრევას, გაღონულ დანას, სუბელიანს, ამასთან დიდი წილი კითხვებისა პრაქტიკულად გაცემულია. ეხლა სხვა კითხვის ნიშნებია, რაზეც ასევე ამოუწურავი პასუხები უნდა მივიღოთ, გამომძიებულები იქნებიან ესენ თუ პროკურორები. ჩვენ მათ უკვე დაუსვით რამდენიმე მნიშვნელოვანი კითხვა და მივიღეთ მათგან საკმაოდ გუნდოვანი პასუხები. დღეს ეს პროცესი გაგრძელდება. ასევე კომისიამ მიიღო რეკომენდაციები, რომელიც დააყენა თავმჯდომარემ სერგი კაპანაძემ და ამ რეკომენდაციების მიხედვით საქართველოს მთავარმა პროკურატურამ უნდა დაიწყოს მკ-ს მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა და აგრეთვე უნდა დაიწყოს გამოძიება ერთ-ერთი მოზარდის გმ-ს დაჭრის ფაქტზე. მთავარი პროკურორის არჩევის წესში ცვლილებას ითხოვს კოალიცია დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის. დაახლოებით 40-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია მოუწოდებს ხელისუფლებას მთავარი პროკურორის კანდიდატურის შერჩევის პროცედურა შეაჩეროს. მესამე სექტორის განცხადებით, პირველ რიგში აუცილებელია ცვლილებები პროკურორის არჩევის წესში განხორციელდეს და სწორედ ამის შემდეგ უნდა დაიწყოს ხელისუფლებამ მთავარი პროკურორის თანამდებობაზე კანდიდატების შერჩევა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მოქმედი წესებით მთავარი პროკურორის შერჩევა ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ ამ თანამდებობაზე შეირჩეს პოლიტიკურად ნეიტრალური, მაღალი პროფესიონალიზმით გამორჩეული კანდიდატი. თავისთავად წესი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ კანდიდატი უნდა დაასახელოს იუსტიციის მინისტრმა, ნიშნავს იმას, რომ ძალიან მაღალია პოლიტიკური მონაწილეობა ამ პროცესში, რაც ჯერ კიდევ 2015 წელს ვენეციის კომისიის მხრიდან იყო გაკრიტიკებული. გაჩერდეს მიმდინარე მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესი, მოხდეს საპროკურორო საბჭოს რეფორმირება და მხოლოდ რეფორმის შემდგომ მოხდეს მთავარი პროკურორის თანამდებობაზე დანიშნა ახალი რეფორმირებული წესი. არასამთავრობო ორგანიზაციების აღნიშნულ განცხადებას უკვე მოჰყვა დეპუტატების შეფასებები. საქართველოში გენერალური პროკურორი იქნება ის, ვინც არის ყველაზე ორმოჭრილი მონა ბიზნესმენის და ადამიანი, რომელიც შეასრულებს ბნელ და შავ საქმეებს. ზუსტად ასეთივე კრიტერიუმებით იქნება შერჩეული იუსტიციის მინისტრით. რა თქმა უნდა შეჩერდეს ეს კონკურსი. აქ არის ძალიან ასევე უმნიშვნელოვანესი ის, თუ რა გზით ხდება კანდიდატების წარდგენა, როგორი თავისუფალი და გამჭვირვალე პროცესია, ასე რომ მე ნებისმიერი კანდიდატის მიმართ ამ ეტაპზე თავს შევიკავებ ყოველგვარი, ასე ვთქვათ, კონკრეტული საუბრისგან, კონკრეტული თემისგან. ინსტიტუციონალურად პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ლეგიტიმურმა სახელმწიფო ინსტიტუციამ და არასამთავრობო სექტორმა, ვთქვათ, რაღაცა არაფორმალურმა წრამ ნებისმიერი მსგავსი გადაწყვეტილება რაღაც სუბიექტური ფაქტორით იქნება განსაზღვრული. რატომ უნდა გააორმაგოს ნატომ ფსონი საქართველოზე? ბუქარესტის სამიტიდან 10 წლის შემდეგ ამ კითხვის ირგვლივ სამართლიანმა არჩევნებამ ევროპის პოლიტიკის ცენტრმა ერთობლივი დოკუმენტი მოამზადეს. მიმართვაში ნატო საქართველოს ურთიერთობების დინამიკაა განხილული და კონკრეტულ რეკომენდაციებს მოიცავს. მასში ნათქვამია, რომ ქვეყანას ნატოსთან საერთო ინტერესები აკავშირებს და ბოლო წლებში მნიშვნელოვნად დაუახლოვდა მოთხოვნილ სტანდარტებს. ავტორების თქმით, საქართველოს სამხრეთ კავკასიაში ალიანსის სტრატეგიული დასაყრდენია, ამიტომაც ნატომ 11-12 ივლისს ბრიუსელის სამიტზე კიდევ ერთხელ უნდა დაადასტუროს საქართველოს წევრობის მიმართ მხარდაჭერა. ძირითად რეკომენდაციებს წარმოადგენს ის, რომ ნატომ უნდა გააფართოვოს და გააღრმავოს შავი ზღვის უსაფრთხოების კუთხით თანამშრომლობა, რაშიც აუცილებლად მნიშვნელოვანი არის საქართველოს ჩართვა. ასევე მნიშვნელოვანი არის გააღრმავდეს და გაძლიერდეს საქართველოს თავდაცვითი შესაძლებლობები და ამაში დაეხმაროს ნატო საქართველოს. დოკუმენტი მიმოიხილავს საქართველოს პროგრესს ნატოსთან მიმართებით ბუქარესტის სამიტიდან 10 წლის თავზე და ამბობს, რომ ნატომ უნდა გაუგზავნოს საქართველოს უფრო ნათელი გზავნილი წევრობასთან დაკავშირებით, რომ იგი მალე გახდება ნატოს წევრი. საქართველომ ამისთვის უკვე დააკმაყოფილა ყველა საჭირო მოთხოვნა.
ახალ ქალაქში საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრი გაიხსნება. კომპლექსის მშენებლობის პროცესს თავდაცვის მინისტრი პირადად გაეცნო. ამ დროისთვის უკვე დასრულებულია რამდენიმე შენობა, მათ შორის საცხოვრებელი ყაზარმა, შტაბის შენობა და სასადილო, ასევე აშენებულია საეკლესიო ოთახები, სადაც ამ დროისთვის რემონტი მიმდინარეობს. ახალი საბრძოლო მომზადების ცენტრის ტერიტორიაზე დაგეგმილია შიდა გზების, გარე განათების, სამწყობრო მოედნის, საკონტროლო გამშვები პუნქტისა და ლაზარეთის მშენებლობა. Ათომის სისტემა მუშაობს უკვე ახლო მომავალში ჩვენ გვექნება სრულიად თანამედროვე ინფრასტრუქტურა, სადაც როგორც ახალწეულებს, ისე საკონტრაქტო მოსამსახურეებს საწყისი მომზადების ფარგლებში ექნებათ თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი პირობები, საკონტრაქტო სამსახურისთვის გასაწევად შერჩეული მოქალაქეები, რომლებიც წარმატებით დაასრულებენ საწყისი მომზადების კურსს, ერთჯერადად მიიღებენ 250 ლარის ოდენობის ფინანსურ დახმარებას. რეკომენდაციები მოსახლეობას ზაფხულის ცხელდღეებთან დაკავშირებით. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი მოუწოდებს საზოგადოებას შუა დღის საათებში თავი შეიკავონ გარეთ გასვლისგან. საკვები კი ცივ ადგილას შეინახო, რადგან ზაფხულში დაავადების გავრცელების რისკები გაცილებით მაღალია. გადამდებთ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსი წყლის მიღების რეჟიმის დაცვასაც ურჩევს საზოგადოებას. შუა დღის საათებში და მაშინ როცა ძალიან მაღალია ტემპერატურა, რა თქმა უნდა, ადამიანებმა თავი უნდა შეიკავონ ძალიან დიდი ფიზიკური აქტივობებისგან. რაიმე ავარიული მდგომარეობის გამო ხდება წყლების გათიშვა ცენტრალური წყალმომარაგების სისტემებიდან. რეკომენდებულია, რომ წვეთის შემდგომ წყალი მოდიოდეს მილებში 5-10 წუთის განმავლობაში და მხოლოდ ამის მერე მოხდეს მისი გამოყენება. 2018 წლის ივნისში საქართველოში საერთაშორისო მოგზაურთა 727.385 ვიზიტი შედგა. ეს მაჩვენებელი წინა წელთან შედარებით 13.8%-ით მეტია. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა გიორგი ჩოგოაძემ საზოგადოებას სტატისტიკური მონაცემები გააცნო. 23%-ით არის გაზრდილი მიმდინარე წლის 6 თვეში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ტურისტების რაოდენობა მნიშვნელოვანი ასევე აღინიშნოს, რომ გარდა რეკორდული წლისა ტურისტების მიმართულებით, ასევე გვექნება რეკორდული წელიწადის შემოსავლების კუთხით. მომბე 12 საათზე ამით დასრულებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის. ახალი ამბებით ზუსტად 3 საათზე დავბრუნდებით.